ყველგან იქ სადაც საქართველოა, ყველგან იქ სადაც ინტერნეტია, დღეს პარასკევია და ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა რომ გვისმენთ არჩევანი ჩვენს უდარდელ ტალღაზე შეაჩერეთ. ახლა მსურს წარმოგიდგენ ჩვენი გადაცემის სტუმარი, უბრალოდ მშვენიერი და ულამაზესი ქალბატონი კესარი აბრამიძე. კესო, მოგესალმები, საღამომშვიდობის. მოგესალმები თაკო და მომივესალმები თქვენს მაყურებელს. ჩვენს მაყურებელს და მსმენელს. არა, გეთანხმები, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ შეგვიძლია გვისმინონ ჩვენს უდარდელ ტალღაზე არ დაიდარდოს ეთერში, ასევე შეუძლიათ გვიყურონ Facebook ვერძე, რადიო არ დაიდარდო და ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს ახლა და ალბათ ძალიან ბევრი ადამიანს გაუხარდებოდა შენი სტუმრობა, იმიტომ რომ ესე იგი არ დაიდარდოში გახსნის დღიდან 17 წელი აქვს და შენ პირველად ხარ ჩვენი სტუმარი, ხომ ასეა? არა, მე ძაა. იყავი შენ ჩვენთან არ დაიდარდოში? არა, არ დაიდარდოში მე. ჩვენ ჰოლდინგში ალბათ კი, მაგრამ არ დაიდარდოში პირველად ხარ, ასე ჩავიფიქროთ ახლა. შენი სტუმრობა. როგორ ხარ? როგორ განწყობაზე ხარ? მოდი პირველ რიგში გვითხარი. აა, ვცდილობ რომ მაინც კარგი განწყობა. ყოველთვის პოზიტიური ხარ თან. ხო. ქვეყანაში არსებული სიტუაციების მიუხედავად და ამ ვირუსის და ასე შემდეგ, მაინც ვცდილობ რომ რაღაცა დადებითი განწყობა შევინარჩუნო და არ ვფიქრობ და რაღაცა COVID-ამდე და ზოგადად იმდენად დადებითი პიროვნება ხარ. იმდენად ყოველთვის პოზიტიური ხარ, იმდენად ძლიერი ხარ, რომ ბრავო შენ. აი მე ამდენი კომპლიმენტები, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მადლობა შენ. აა, ესე იგი, მე მაინტერესებს, მოდი აი COVID-ის თემაზე ვისაუბროთ. ვისაუბროთ. რამდენად რთული იყო შენთვის? რამდენად აქტიური ადამიანი ხარ და რამდენად განიცადე ის გარკვეული თვეები, აი სახში გამოკეტვა თუ მიმართე რაიმე სხვადასხვა საშუალებებს იმისა რომ გაგეყვანა დრო სახში და ხო, იცი რა, თავიდან რაღაცა ცოტა ისე უყურებდი ამ ყველაფერს არასერიოზულად და დიდად რაღაცა არ მჯეროდა და თუმცა ნუ ვირუსი რო არსებობს და მსგავსი ვირუსები კიდე ბევრი ვირუსი ყოფილა სხვადასხვა და ნუ ალბათ რაღაცა რთული ფორმით და ზოგს როგორ, მაგრამ ნუ ამის გამო რაღაცა არ ვარდები ისტერიკაში და მივყვები დინებას. რა მივეჩვია ალბათ ამ ვირუსთან ერთად ცხოვრებას, მგონია რაღაცა კოშმარში ვარ და იმედია ძალიან მალე და იცავ აი გარკვეულ რეგულაციებს, რომელიც არის. ის ძალიან მიჭერს. აი იგივე პირბადის თემა, აი გაქვს სხვადასხვა ფერებში პირბადეები თუ? არა, ერთი პირბადე მაქვს რაღაცა ძალიან ორიგინალური, ძალიან ლამაზი და რაღაცა გამოუვალ მდგომარეობაში ვიკეთებ ხოლმე ამ პირბადეს და კი, რეცხავ ხოლმე, ოღონდ არ მოგატყუებ აი კონკრეტულად აი მაღაზიაში თუ შევალ ან რაღაცა ამ დროს თუ გავიკეთებ, თორე ისე იშვიათად, იმიტომ რომ კოკოები ხათავდნენ იმასე რომ ქალებსო რაღაცა ეკონომია აქვთ და მაგიასთან დაკავშირებით პომა და აღარ ჭირდებათ და ნუ იმედია მალე წავა ეს კორონა. ხო, იმედია მართლაც მალე წავა და ეს შეძლებს რაღაცა გემრიელად გაღიმებას, ხო? და რასწორი ჩახუტებას, აი მისალმების დროსაც ზოგიერთი სიტუაცია იქნება, რომ კი, მაგრამ მე მგონია რომ ეს კოშმარი ძალიან მალე დასრულდება და რაღაცა და მიგვავიწყდება, ყოველ შემთხვევაში მინდა რომ ესე იყოს და გავძლოთ ამ ყველაფერს და მოდი რამ თემიდან გადავიდეთ. გადავიდეთ ახლა მოდი სხვა თემაზე. კი ბატონო, მე მინდა ის შევეხო იმას, როგორ ახერხებ რომ იყო ის ფორმა. შე მოხვედით თუ არა, ხო დავიწყეთ ჩვენ ახლა კილოგრამები კითხე, რაღაცა ვიზაჟეც მინდა ვისაუბროთ. მე როგორც ვიცი, შენ ვიზაჟისტი ხარ და ძალიან კარგად ხატავ, ხო მასია? ხო, ისე მინდოდა მე თქო, რომ მე ნახატი ხომ და კილოგრამები რომ დამიყვარს ჭამა და ეხა რომ მოვიდი. აღნიშნე კიდეც რომ შოკოლადიო ახლა მე მეყოფაო და აი რა შევ მეგეც, აი შენი დღის რაციონი როგორია? იცი რა, ანუ ესე არ მაქვს კონკრეტულად რაღაცა გამოყოფილი, დღეს ეს უნდა ჭამო და რაღაცა კონკრეტურად მომინდება, ანუ ესე გემრიელად ყველაფერს ჭამ. არა, არც ვარჯიშობ და არაფერი. თუმცა რაღაცა რამდენიმე კილოგრამი მოვიმატე, თუმცა არც მაგას არ ვჩივი და ანუ ღამეც შეგიძლია მივირთვა გემრიელად. უბრალოდ დილით ახალგაღვიძებულსაც ვცდილობ, რომ გერკულეს მივირთვა. უზმოზე, ანუ ხო, ამბები რომ კარგი არის, ხო. ძალიან ცოტა არ მიყვარს, მაგრამ რაღაცა მაინც ვცდილობ. ესე გამორჩეული კერძები თუ გაქვს, ან თავად ვიცი მომზადება და ფუსფუსი სამზარეულოში. სამზარეულოც მიყვარს, ქართული სამზარეულოც მიყვარს და რავი, სალათებიც მიყვარს და გაქვს რაიმე საფირმო, ხორცეული, ხო, ხორცეული მეც მიყვარს. აი რაიმე საფირმო კერძი თუ გაქვს, ხო, ესე არ მაქვს. მეგობრებისთვის. არა,
არა, მე არ მე არ ვიცი საჭმელების კეთება და ძალიან ცუდი კულინარია ვარ ხა. თუმცა მიყვარს ჭამა და გემრიელი ჭამა სხვა შორის და რა ვიცი, ჭამ ხოლმე და საბედნიერო ჯერჯერობით ისე არ აქვს რომ არც ვარჯიშობ, თუ ვარჯიშობ? არა, ვარჯიშობ, არასასწორი ვარჯიშია. კარგი, გასაგებია. პლასტიკურ ოპერაციებზე მინდოდა მესაუბრა ხო, მე როგორც ვიცი, ზოგადად დადიოდა ჭორები რომ შენ ანუ სახეზე ძალიან ბევრი პლასტიკური ოპერაცია გაკეთებული, მაგრამ მე ვიცი რომ ცხვირი ჩენია და ყველაფერი ხო ძირითადად რაღაცა ტუჩებზე გა კორექცია ხო? არა, ხა რაღაცა ფილერი რაღაცა რასაც ყველა იკეთებს მოულის საშუალებებს და დედას გემხარ ძალიან. ხა, იმიტომ რომ ულამაზესი დედი გოყავს და შეიძლება ითქვას რომ ერთ-ერთ გადაცემაში უყურე MRT-ც კი ჩაატარეს ხო? ანუ MRT გადაგიღეს იმასთან დაკავშირებით რომ ხო გადაღება ხონდა თუ არა ხო? ნახევარსაათიანი ეს არის პროცედურა არის რომ აი თუ კი რამე გაქვს აბსოლუტურად გაკეთებული და შეშვებული ყველაფერს აბსოლუტურად აჩენს ეს და გადაიღეს და ეს ხო ერთ-ერთ გადაცემაში იყო აჩვენეს ხო იყო კი ნახე რამოდენიმე თვისტინგ და აბსოლუტურად გამოიკვლიეს ყველაფერი ხო და ალბათ დამშვიდა ხო საზოგადოება იმიტომ რომ ყველას ეგონა რომ ხონდა ძალიან ბევრი კი რამის გაკეთება გინდა მე ვფიქრობ რომ არ ტეხავს რა ხო არ ტეხავს ნამდვილად კი არ მოგწონს შენ თავში მაგრამ ნუ ჩემზე ხო იძახენ. კი, რა, ხა იცი შევიცვალე, კი ძალიან შევიცვალე, იმიტომ რომ წონასთან დაკავშირებდნენ წონა შემცვალა და დროსთან ერთად ალბათ რაც რო გადის უფრო რაღაცა მოვიხდინე ალბათ. წონა? მე ვერ ვიტყვი, ხა შენ წონა გაქვს. არა, ხო, არა, ნუ ანუ არც ანუ უფრო გამწარი იყავი, ხა? არც მსგანი, კარგ ფორმაში ვარ მო. ანუ არ გაქვს პრობლემა და არ გაქვს სურვილი მისა რომ იყო გამხდარი, იმიტომ რომ ვიცი მე. ხა, მე არ მომწონს ხა. ალბათ აი მე პირადად სულ მინდა რომ დიეტაზე ვიყო და მინდა რომ კიდე 1-5 კილო დავიკლო. ძალიან ძალიან ზედმეტად გამხდარი, არ მომწონს. ეხლა მე რამდენი კილო უნდა დავიკლო? აი შენ არ გემრიელად ხარ და გემრიელად. არა, შენ ძალიან საკაიფოდ ხარ, არ გინდა არც გახდომა გინდა და არც მომატება ეს ფორმაში. მადლობა. ეხლა ვიზაჟზე მინდა ვისაუბროთ. ვისაუბროთ. შენ თა შენია ხო ეხლა მაკიაჟი ეს ლამაზად რო გაგსახეზე მე გადაცემის დაწყების წინ სხვა შეშ ჩვენს რადიო მსმელებს მინდა უთხარო უთხარი კესოს გავანდა ის რომ მეთქმი არ ვიცი მე ლაინერის დასმაც არ ვიცი თვალზე ხო და მარტივი არ არის აშკარად ხო იმიტომ შენ ხა ისეთი ტიპაჟი ხარ რომ ეს ლამაზი გოგო ხარ და სადა რაღაცა ისეთი და გიხდა არც გჭირდება შენ თქვა ზედმეტი გრიმი უბრალოდ ჩემი ჰობია და მე მაქვს საგრიმიეროც მაქვს სახში და სუპროფესიონალი ესე იგი ერთხელ შემიძლია მოვიდე აა ვსა დაიპატიდა თაკი კარგი ერთო მე მომავალ გემრიელ ჩემი ჰობია ეს რადგან შენ მიყვარს თორე ისა სიმართლე რო გითხრა ჩემს ვთქვათ მეგობრებს ახლობლებს და ვინც მიცნობს ესე ახლოს ყოველას აბსოლუტურად ყველა მაგას მეჩხუბება ყოველ ჩემი გადაცემის გასწრის შემდეგ რომ აი არწა ისვა და ერთ ხელ ხა შეიძლება ისე გახვიდე გრიმის გარეშე რომ უფრო მოვწონვარ და თუ კი ვინმე შეყვარებული და ქმარი მყოლია ყოველას მოვწონდი გრიმის გარეშე. კარგი, მე შენ ქურებზე ვისაუბრო. აი არ მინდა. სიყვარულებზე, აი არსებობს შესხორებაში ისეთი ადამიანი ვინც აი ტკბილა და ესე გახსენდება. კი, როგორ არა, ანუ არსებობდა ჩემს ცხოვრებაში მიყვარდა და არსებობდა და რამდენჯერ გეცდია ეს მე ანუ ეს ყველაფერი რომ თავდება მე დიდად არ მიყვარს ხოლმე ამ თემაზე საუბარი. იცი რა, წარსულის ადამიანი არ ვარ, რაღაცა წარსულზე რა საუბარი. ანუ არ იხსენებ ხოლმე რა კარგი არა, ნუ არის მომენტები კარგიც ცუდიც მახსოვს, მაგრამ ვფიქრობ რომ ესეთი ჯადოსნური და ლამაზი დრო არ უნდა დაუთმოთ ჩვენს წარსულს რა. ანუ არ გენატრება და არასდროს გენატრია დაბრუნება იმ წარსულის. როცა ვიყავი მასთან ერთად და ვისთანაც ვიყავი ძალიან კარგად მახსენდება, მხოლოდ კარგი რაღაცეები ძალიან კარგი იყო, ამოვწურეთ ერთმანეთი და მიშალეთ ერთთანაც, მეორესთანაც და ასე. და ძირითადად ინიციატორი შენ ხარ ხოლმე, აი როცა იშლება ურთიერთობა, ანუ რა როგორი ხასიათი გაქვს, ანუ რამდენად მარტივია. ძირითადად ხო ინიციატორი ხო პრინციპში ორივე შემთხვევაში მე ვიყავი, იმიტომ რომ ჩავთვალოთ ჩემთვის ესე ბევრად უფრო კარგი იქნებოდა. ესე ანუ დამესრულებია. კესო ისე ამეთ აი როგორი უნდა იყოს მამაკაცი რომ კესარიას მოეწონოს. ან იგივე რათვის სებები უნდა ქონდეს, ან ვიზუალს თუ აქვს მნიშვნელობა შენთვის, თუ მთავარი არის მაინც ეს სულიერ სამყარო. გარეგნობას მე ვფიქრობ რომ დიდ ყურადღებას რო გითხრა სიმართლე არ ვაქცევ დიდ ყურადღებას გარეგნობას. ფინანსებს
ფინანსებს რას ქვია, ანუ რას გულისხმობ? ანუ აი შემდგარი ვისეთი ადამიანი და იყოს, ხო და აი ფინანსებს ცოტა ცუდად ჭერს და ანუ მამაკაცებსაც არ მოწონს უბრალოდ ამ თემაზე. ხო, ანუ მამაკაცებს ახლა ბევრი რაღაცები არ მოწონს. რაღაცა გარჩევა ქალბატონებთან რომ ხალებს მარტო ფული აინტერესებს და ამ დროს თვითონაც ძალიან კარგი ის არის. არა, მე ვიცი რომ შენ ძირითადად აი ძალიან თვითონ კაცებს მოწონთ მოვლილი კარგი მანიკურით, კარგი პედიკურით, მოვლილი თმით, კარგად ჩაცმული და ამასაც ვინც გამოიყენა ამ ყველაფერს ჭირდება ფინანსები და მე ისახენ კაცები რომ ხალებს მხოლოდ თან ფინანსები აინტერესებს და ფული ვაფშე არ მიყვარს და არ მაინტერესებს კონკრეტული რაღაცებისთვის რისისაც ჭირდება თვითონ კაცმა მოაგვარებს ყველაფერი. აბარა, რა შენ უფრო კომფორტულად ვიქცევ სიამოვნებით გიყუროს და შენთან ერთად იყოს თავის ხო და თუ რატო არა ნუ ყველა მე არ ანგონია ვინმე სუნდოდეს არ შემდგარი ადამიანი გვერდით და ნუ ალბათ იმ ფინანსურ მხარეს თუ გულისხმობ მაგ კუთხითაც თუ შემდგარი იქნება და ანუ ვიზუალს არ აქვს მნიშვნელობა. არა, როგორ არა აქვს ახლა მნიშვნელობა, მაგრამ დიდყურადღებას არ ვაქცევ. ნუ თავიდან შეიძლება რაღაცა ვიზუალურად დიდად არ რაღაცა მოხდეს თვალში ტიპი, მაგრამ მე რაღაცა პირსრო აღებს თავისი შესაძლებლობები, IQ, მიხრა, მოხრა, იქ რაღაცა სექსუალურობა ასე შემდეგ და შეიძლება ძალიან მოგხიბლოს ტიპმა, რომელიც შეიძლება ერთი შეხედვით არ იყოს ძალიან სიმპათიური. მე ესე ვფიქრობ. ერთი შეხედვით თუ შეყვარები ადამიანს არ მაქვს რაღაცა იქ კრასავჩიკი ბიჭები თუ რაღაცები, როგორც ამბობენ. კრასავიცო შენც ეყოფი იმ ადამიანს, ვისთან ერთადაც იქნები და ხასიათებს რაც შეხება. იცი აი ძირითადად მაინც აი როგორ გითხრეს, გუზინი მამაკაცები, ეჭვიანი მამაკაცები, რომლებიც იგივე აკონტროლებენ Facebook-ზე, შენს კომენტარებს, ლაიქებს. ხო, სამი წელი მყავდა ხო რაღაცა ეგეთი. მე რთული არ იყო სამი წელი. კი, ძართული იყო და ნუ მაგიტო დავიშალე. ალბათ იცი რა იმ ეტაპზე ეგეთი ტიპი მაინტერესებდა და მომწონდა, ანუ როგორი იყო. როგი გძალავდა, რომ ეს რატოები, ანუ ხო, ალბათ მაგ დროს ჩვენც რაღაცები. იცი რა არაფერი არ ხდება, ისე რაც შენ არ გინდა, მეხდი, ალბათ რაღაცები ესეც მოგწონს, ალბათ თვითონ ქალებს იქ რაღაცა პატარა ეჭვიანობები და პატარა შოუები. თუმცა იღლები რაღაცები და მე უკვე ხვდები, რომ ანუ როცა იზრდები ამ ყველაფერთან ერთად ხვდები, რომ უბრალოდ კარგი მეგობარი გჭირდება გვერდით და კარგი ადამიანი და არა რაღაცა ესეთი გიჟი და ეს რაღაცა ცეცხლი და ეს რაღაცა ურთიერთობაში რაღაცები სხვა რაღაცებით უნდა დაანთოს, მე ვფიქრობ მამაკაცმა. შენ თავად თუ ხარ ეჭვიანი? იცი რა, მე ინდონეზია ვარ საკუთარ ასე შეპარებული და გიყვარს ხო ძალიან და ძალიან ესეთი ნარცისტი ვარ რაღაცნაირი ცოტა ვაფრენ და და ის რა და ის რა ამიტომ არ ვარ ძალიან როგორ გითხარ ის რა ალბათ რაღაც დოზით ვარ მაგრამ არ ვაგრძნობინებ ალბათ და თუ თვლი რომ იქ რაღაც არის საეჭვიანო აი ნუ პირად ურთიერთობებში ანუ ეგრევე ვცივდები და არ ვიწყებ რაღაცა ისტორიულ ეჭვიანობებს და გამოძიებებს და ეგრევე ვტოვებ ან პირდაპირ ვეუბნები რა რომ კარგად იყავი და ეხლა არსებობს შენ ცხოვრებაში ადამიანი? აუ არ ვიცი აი მარტოა კესარია. იცი რა, რო გითხარ ხარ ამ სერიოზული ურთიერთობა არ მოქვს, თუმცა რაღაცა ფლირტისთან ესე. ყველა საინტერესო მაგარი ფლირტის მომენტებია, ხო? ხო, რაღაცა არის ესეთი. ხო. რო გითხარ რაღაც ესე სერიოზული ურთიერთობა მოქვს ამ წუთს. აი ძალიან კალორი ხარ, როგორ მართლა და აი მე ვერ. მინდა რომ ვისწავლო შენგანთან. იცი რა, მე მინდა კონკურსად შევე, ხო, 2018-ში რომ ჩატარდა მის ტრანსი, სადაც ხუთეულში გახვედი, ხო, მას. კი, მსოფლიო ხუთეული ავიღე და ფინალისტი და მის პოპულარობა. ბრავო შენ, ბრავო. და მე ფიქრობ იმსახურებდი პირობა, შენ რა სიტყვე. ხო. რა დაბალი თვითშეფასება მაქვს? აი მე ვფიქრობ რომ ქალმა უნდა იცოდეს საკუთარი თავის ფასი და როცა ჩვენ საკუთარ თავს ვაფასებთ, შესაბამისად სხვაც უფრო მეტად დაგვაფასებს, არ არის ესე? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ეგრე არის სწორად. იცი აბსოლუტურად და გეთანხმები და სულ მეცდანაც ყოველთვის მოუწოდე ყველა ქალბატონს აბსოლუტურად, იმიტომ რომ ხშირად მე ანუ ინსტაგრამზე და სოციალურ ქსელში მიდევს რაღაცა ისეთი კარგი რჩევები ხოლმე თუ ინსტაგრამზე ვარ აქტიური და ესე კვირაში ერთხელ ვაწყობ ხოლმე სტორების დღეს და იქ რაღაცა კითხვები, პასუხები და ძალიან კარგ რჩევებს ვაწლებ და მაგ კუთხითაც ბევრი ქალბატონები მწერს რაღაც რჩევებთან დაკავშირებით და ძირითადად აი უფრო რა თემასთან დაკავშირებით. იცი რა, უფრო იცი რა, ანუ ძამენდობიან, ანუ
social selfie, you Instagram, the Vince Mitzers. Intro, it's his quail a man who inserts him follower, while I'm his row, while Zampir Tapir is at Metatasha Mizlia, Shela Mazebula to Trada. I most on test while a pair of Zampir Tapir, whether it's Ralph Chubbs at Lohome, Tundazi Guegani Smolas, that how Smolas, Shira Tep Holmes, Horebs, Uziar Kalbatanabs, SED, Zoga, that Chemgan Gears Amasula, Adrenus Shelb Megoprisis Mimeter Cheva. As a shame that is as good at Arma intercept that Titan Tum Kit Halda in Mirch, Sam Dir Cheva, Samer Shemar Questarata, Shemer Quatur, or Quat, Sam Silamasis expert, Mere უკვე მამაკაცები მეუბნებოდნენ კომპლიმენტებს, როგორ იცი? Ვაი, მე რა კარგ ფორმაში ხარ და ამ სხვა ქალბატონებსაც რო ასწავლო რა ბედნიერები ვიქნებოდი თუ რაღაცა. ესე და მე უკვე Instagram-ზე უკვე დააქტიურად ესე წერენ ხოლმე და მიწერენ. ხო და იმდენ ჩვენ ხა თავიდანვე დავიწყეთ ამ სილამაზეზე საუბარი და მე მაინტერესებს სიბერის თუ გეშენია. მე ვფიქრობ რომ როცა ორივეს ერთად გნახავენ, თქვა ვისაც არ უნდა ხავს, შენ დედიკო მიხვდება რომ შენ პლასტიკური ოპერაცია მართლა არ გაქვს გაკეთებული, სახეზე ხო არის თავად. ხო, კერძე და საჭირო, ხო? ხო, ეს ვიცით უკვე. გასაგებია. კარგი, ახლა მე მინდა ვისაუბროთ უკვე სიმღერებზე. ესე იგი, სიურპრიზი გვაქვს ჩვენ დღეს რადიო მსმენელებისთვის, ყვავილების დედოფალო, რომელიც გაჟღერდება ჩვენს ეთერში შესრულებით და კიდევ აი იმ სიმღერაზე მინდა ვისაუბროთ, რომელიც ძალიან მალე გვესტუმრები შენ. ხა, ეს არის სიმღერა, ანუ ისე ახალწლო გადაცემისთვის უცებ რაღაცა, ალბათ ერთ საათში ეს არის გაკეთებული არის და უბრალოდ მე რაღაცა მე მგონი ისე ატრიალეს ეს სიმღერა და იმდენი ნახვები ქონდა რა. ხო, YouTube-არხზე ძალიან ბევრი ნახვა აქვს და ამიტომაც ხო მე რაღაცა გადავწყვიტე რომ მეთქი რატომ. ხო და ეს სიმღერაც რაც შეეხება მე ხა რა შუაში ვარ თან მგონია რომ საერთოდ არის ჩემი სფერო და ერთხელ იყო ესეთ შემთხვევა, ანუ სიმღერა ჩავწერე და ეს როგორ მოხდა, იცი, 2 წლის წინ, 3 წლის წინ, მე და ჩემი ყოფილი რაღაც კლიპს უყურებით, რომელიც ძალიან მოგვეწონა რა ამ და სენაღაც მოვედი რა გასართობად ვიყავი და ძალიან ლამაზი გოგოა თქო მე ესე, თვითონაც ძალიან დამეთანხმა და მეთქი, ანუ კაი რა მეთქი ახლა რატო გაგიჟდი თქო მეთქი ეს მე ცხო იმღერებ თქო და აბა მიდი იმღერეო თუ იმღერებ თუ რაღაცას წავიდე და ну წავედი მე რაღაცა ჩავწერე ეს სიმღერა და მე როგორც ვთქვი ანრი ჯოხაძეს და მზადდება სიმღერა ფაქტიურად უკვე ბოლოსკენ ხარ ხო რაღაცა პატარა ნიუანსები აკლია ხო მაგრამ ეს არ არის იმისთვის რომ ახლა ვიღაცას არეგულოს მომღერლობა არა მომღერლობა რა შუაში ვისაც ემღერება ჩემო კესარი აუ და იმღეროს საყვარელი ადამიანისთვის და მე უკვე რომ დავშორდით რაღაცა მივიბიწყე და და რატო ეს სიმღერა გაგახსენებს იმას ხო დაწებული რო არის მეთქი გავაკეთებ უბრალოდ უფრო სიმღერაზე არ არის აქ აქცენტი რაღაცა მინდა რომ ლამაზი ვიდეო რგოლი იყოს ალბათ ამისთვის რაღაცა და მე როგორც ვიცი შენ გეგმა ამ ყველაფერს ხო ანუ დასრულდება ეს ხო ცოტა ძალიან ზარმაცი ვარ და რაღაცა შეგახსენებ მაშინ და ვიდეო რგოლის გადაღებასაც აპირებ. ანუ იმ ახალ სიმღერაზეა საუბარი. ვიცი რა, ვიდეო რგოლი უფრო მინდა და რაღაც ჩაწერილი არის თქვა ეს სიმღერა, თუ ამაზე ვიდეო რგოლიც იქნება, რაღაცა ჩემთვის ალბათ უფრო. ხო, პრინციპში კარგია, ალბათ იმ ადამიანსაც რაღაცა მომენტებში გაგახსენებს, ხო? ეს სიმღერა იმ ტკბილ მომენტებს, რომელიც ერთად ქონია ცხოვრებაში. ხო, კარგი და ყვავილების დედოფალ სანა მოვისმენდეთ, ვინაიდან რადგანაც მთელი გადაცემა ჩვენ ფაქტურად უკვე დასასრულისკენ მიდის. უბრალოდ სილამაზეზე მოდი შენი რაღაც გარკვეული რჩევები ქალბატონებისთვის. მე როგორც ვიცი შენ საკმაოდ ადრეულ ასაკში დაიწყეს დამოუკიდებელი ცხოვრება, არც ისე იოლი გზა გამოგივლია და რას ურჩევ ყველა ქალბატონს. იცი რა, სილამაზის ნუ დუპრელს ყოვლისა რაც არ უნდა კარგად გამოიყურებოდეთ, თუ შინაგანი სილამაზე არ გაქვს გარეგნულად ვერ გაასხივოს მე ფესე ვფიქრობ, იმიტომ რომ ყველა არ შეიძლება იყოს პატარა ცხვირი დიდი წუთში და ასე შემდეგ და და
ყველა საშელება ქვიოდეს ლამაზი. Ну, სასილამაზე უბრალოდ მოდის შინაგანად. Სანამ დაგემშვიდობებოდე, მოდი ჩვენს რადიო მსმენელებს შევახსენოთ, ყავილების დედოფალა სად ჩაიწერა? Андристан, ხო? Андристан. ხო, სტუდიაში ჩაიწერა, დაბალანსდა და ახლა ეს უბრალოდ ეს იყო რაღაცა საახალწო გადაცემისთვის არამომღერლები. და ცხრა წელს ისეთი გამოვიდა კარგი. მე ვარ ძალიან ზარმაცი, იმიტომ რომ არ უჯერებდი და რაღაცა ძალიან ზედაპირულად არის ანრი უნჯერეს მომღერალი არის და ბევრად უფრო კარგად გამოვიდა და მაგრამ მე ვერ მიმორჩილე. Და მალე ახალი სიმღერაც იქნება ვიდეო გოლთან ერთად, როგორც კვე დავაანონსეთ, ხომ ასეა? იქნება, ხო. მადლობა ჩვენ თამამბზანებისთვის. მადლობა რომ მომიწვეთ, პირიქი ძალიან დადებითი გარემო არის. მადლობა ესეთი გემრიელი ყავისთვის, ესეთი თბილი და ტკბილი დახვედრისთვის და შენ თვითონაც ძალიან მაგარი გოგო ხარ და ძალიან კარგი ენერგეტიკა რომ მაჭერს მინდა გითხრა. მადლობა, მადლობა. კიდევ ერთხელ და მე მინდა წარმატებები გისურვო. და ჩვენ სამწუთას ნახულობა. ჩაწერე, ჩაწერე სიმღერები და მოდი. წარმატებები. წარმატებები მაყურე. ეს არის აბრამიძე ყვავილების დედოფალა, მოვისმინოთ მისი შესრულები.